ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის ინიციატივით ორ განახლებულ სპორტულ ობიექტზე, ძიუდოს აკადემიაში და ვერის საკალათბურთო დარბაზში სარემონტო-სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულებასთან დაკავშირებით პირველი დასუფთავების აქცია მოეწყო. აქციაში მონაწილეობა თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის თანამშრომლებმა და მოხალისეებმა მიიღეს. აღნიშნულ ღონისძიებაში უკვე ტრადიციულად ფესტივალის თივისმა პიკი ჩაერთო. დასუფთავების აქცია თბილისის მერიის დასუფთავების სამსახურის მხარდაჭერით გაიმართა. უახლოეს დღეებში უკვე ჩამოვლენ უცხოელი სპეციალისტები, ვინც დაამონტაჟებენ საფარებს ყველა არენაზე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, ასევე მოეწყობა ელექტრონული სისტემები და მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო, რომ საორგანიზაციო კომიტეტი მიდის გეგმა გრაფიკით და არც ერთ არენაზე იქნება ეს სამშენებლო თუ სარემონტო სამუშაოები, თუ იქნება მონტაჟი, არც ერთ არენებზე პრობლემა არ არის და შეიძლება ითქვას, რომ საორგანიზაციო კომიტეტი მზად არის, რომ ღირსეულად ჩაატაროს თბილისი 2015.